ეს წახტილი რატო ზიხარ, ეგ მითხრა. წახტილი რას ნიშნავს? მთელზე რატო არ იცი? ჰა? ხო. რა ვიცი, ქალთან რჩებით აქ? ხო, საძინებელში ვართ. აი ეგ არ მევასება მაგალითად ეხლა რომ. ფეხები არ იმიტომ რომ მოდი ეხლა არა. არა. აი გითხარი, აი, შენი გვინდა წითელი ალმები რა არის? ეხლავე. ვეცი. ორსულობაში ხო იცით, პატარავდება ის, ტვინს უჯრედებს კარგავ და არ დაბრუნდება 8 თვე. კაი. აი ნიკოლსონის პერსონაჟები მომწონს რა, რამე ნიკოლსონის პერსონაჟებს ვითამაშებდი რამეს. ანუ გიჟებს და ეშმაკს. რაღაც ეგეთი. აქ მე რო ამბობენ რომ გადამიყვარდეს ხოლმე, ცოტა მინდა ხანია. 6 წელი. მე 4. რა გაგაღიზიანა ხალი რომ აქ ფეხზე? არა. ვიზუალურად ძალიან მანიკური მომწონს, ძალიან მაგრამ კაია, ნახე რა კაი ფერია, hot pink. ეხა ჩვენ დავძაბეთ, მაგრამ აქედან რო გავალთ, დაგვპატიჟებს სასმელზე, შენ სახლში წახვალ, იმიტომ რომ მომიშორეს. და ეს და ქალთან რჩება. გიორგი ბახუტაშვილი ვარ, დღეს და ქალთან ვრჩები, მაგრამ გეფიცებით ეგ ის არ არის, რაც თქვენ იფიქრეთ..